ჩვენ ახლა მოვედით ფაუნა ლენდში. ეს არის პირველი კონტაქტური ზოოპარკი, რომელიც საქართველოში იხსნება და 20-დან უკვე ელოდება დამთვალიერებლებს, თუმცა ჩვენ ბედნიერები ვართ, პირველი სტუმრები ვიქნებით ამ რაღაცა ჯადოსნური სამყაროს. დიდი მადლობა მომბრძანებისთვის. ეს არის პირველად თბილისში. მობრძანდით, დავათვალიეროთ. ეს არის ჯუნგლი, ოთახი. აი, ეს არის აგა. მე ყველაზე სასაცილო რომ ტრედის ეშინია რომ დაფრინავს და გველი ხელში აიყვანა. Эта идея пришла нам, когда мы путешествовали в Сингапуре. Сингапурში მოგზაურობისას ვნახე ულამაზესი ზოოპარკი და მივხვდი რომ ქართველი ბავშვები იმსახურებდნენ ასეთ სიამოვნებას. თანამედროვე ბავშვებმა ბევრი რამ არ იციან ცხოველებზე. შეხება აქვთ მათთან, მაგრამ მხოლოდ ჩორიდან. ეს ზოოპარკი კი უნიკალურ შანსს აძლევს მათ, უკეთ შეიძლება ცხოველები მოეფერონ და გაიგონ ბევრი რამ მათ შესახებ. ბავშვის თერაპევტები ამბობენ, რომ ბავშვის ურთიერთობა ცხოველებთან მათ ჯანმრთელობაზე კარგ გავლენას ახდენს და ადრეული ასაკიდან იჩენს თავს მათი კეთილშობილება და პატივისცემა ცხოველების მიმართ. ეს ზღვის გოჭებია, შეგიძლიათ აიყვანოთ? მე მყავდა სახლში. შეგიძლიათ მოეფეროთ, აიყვანოთ? მე დღეს მოვედი ჩემს შვილებთან ერთად კონტაქტურ ზოოპარკში, რადგან ცოტა შევიტყვე, რომ თბილისში არსებობს ესეთი რაღაცა, ძალიან გამეხარდა. მე თვითონ ესეთი დამოდებლები არიან ესპანეთში და ხშირად ყოფილვარ ესეთ ზოოპარკში, რომელიც უფრო ღიაცის ქვეშ არის და გარეთ არის გაკეთებული, მაგრამ ეს პირველი შემთხვევა არის, რომ ესეთ დახურულ სივრცეში და საქართველოში არის ესეთი სილამაზე, სადაც შეგიძლიათ თქვენ შვილებთან ერთად მართლა ძალიან საოცარი ეგზოტიკური ცხოველები ნახოთ, თუნდაც ესეთი პეპელა, რომელიც ესე მოშინაურებული არის და ლამაზად მიმშვენებს ქურთუკს და არის ძალიან ბევრი საინტერესო საყვარელი ცხოველი და მოგეწონათ? თვითონ ძალიან გახარებულები არიან, საყვარელი კურცხვიტები ყავთ და რავი, ბევრი საინტერესო რამ. ძალიან ლამაზია. ვაი, მე გამხელო, ეს ყველაფერს შეუჭამს. აა, შენ ახაში დიდი კაფილო. ადი, ცებში. ფანტასტიური ადგილები აღფრთოვანებული ვარ, განსაკუთრებით რომ შეგვეძლია და შევძელით და ყველა ცხოველს შევეხეთ, მოეფერეთ, ვაჭამეთ კიდევაც. ალბათ განსაკუთრებით კარგი იქნება ბავშვებისთვის, უშუალოდ კონტაქტირო ექნებათ და ნახავენ, გაიგებენ მეც, დაათვალიერებენ და ყველა ცხოველთან არის პატარა წარწერები, სადაც ისტორიას გაიგებენ, თუ საიდან მოდის ეს ცხოველი და როგორ იკვებება. ხა მე ვიდიარ ცირაკლებებთან, მაგო. ცირაკლებებთან არა, მე მითხარი მივიდე წიწილებთან, იმიტომ რომ ეს წიწილა არის ჩემი ბავშვობის ოცნება. როგორ გიყურებ? მეშინია ამ ცირაკლემის და ეხა ცირაკლემის პოზიციას მივიღებ. მართლა შენ არის წიწილა, როგორ მინდა და რომ ყოლოდა. სახლში არ მისრულებდნენ და ბებიასთვის მე ვიყავი ერთადერთი შვილიშვილი და შესაბამისად წიწილა, ზღარბი, ბაჭია, ყველაფერი მომიყვანა სახლში სხვათა შორის. Ну, ეტაპობრივად, ანუ ერთ რო გავისტუმრებდი, შემდეგი მომდიოდა, მაგრამ წიწილებთან მაინც ხვანაირი დამოკიდებულება მაქვს. ისე საოცრებაა რა, მაგარი ადგილია რა. კი, მართლა ძალიან კარგია, მე ვფიქრობ განსაკუთრებით ყველასთვის, მაგრამ ბავშვებისთვის განსაკუთრებით, იმიტომ რომ შეუძლიათ თავისი ხელით შეხო. მოგიყვანეთ, შენ რომელიც გავდა ის ვიპო. ნახეთ, ეშინია კანკალებს. ვიცი, ვისაც რაღაცების ეშინია, მაგალითად მე დავარ ძალიან შიშარა, იმისთვის არის არაჩვეულებრივი ადგილი რომ დაძლიოს ეს შიში. ცოტას მტრედის ეშინია და გველების არა, ცოტა უცნაურია, მაგრამ ეგრე გამოდის.
მანქინას ვატარებ ხოლმე აუცილებლად მოვიყვან ხოლმე. დღეს გული დამწყდა რომ ვერ წამოვიყვანე, მაგრამ ნუ ეს პირველი შემოსვლა იყო და დარწმუნებული ვარ რომ ძალიან შეიძლება ხმები გაქაუბდეს. წამორა სირაქლემი. მე ცოტა მეშინია სირაქლემების. და სხვათაშორის ძალიან სწრაფად დარბიან მე როგორც ვიცი. იხო, აკვირდებიან ყველაფერს. იმსერა ყველაზე გრძელი კისერი მაგას. ე! ვაიმე, რაღაცისთვის მოემზადა? როგორი შეგდება სირაქლემაში? რაღაც სასია. იმიტომ რომ ასეთი შეცა, მოდი შეჩვენია. ყავდა სპეტიშორის რა რა მოიწონა წიწილაც ასუნა კურდღენი ყველაფერი მოყავდა სახში უკან ფერმაში არ ცხოვრობდი მერე დედის ერთაშვილი ვიყავ და აქედან ეს აქ ხდება, ნახეთ, ჭუპრიდან უკვე პეპლებად გადავთან. მე გავარკვიერო, ესენი ყოფილან განსაკუთრებული ჯიშის პეპლები, იმიტომ რომ მითი იმაზე რომ პეპლა თურმე მხოლოდ 3 დღეს ცოცხლობს, აი ამ პეპლებმა დაარღვიეს. მართალია, მათი სიცოცხლის ხანგრძლივობის ვადაც ნაკლებია, მაგრამ ცოტა უფრო მეტია ვიდრე 3 დღე. ერთ თვეში ცოცხლობენ ეს პეპლები. გარემო მართლაც ასწაულია, ვაჭამეთ კურდღლებს, იცი რა, მე რაღაცნაირად ბავშვობაში დაუბრუნდით ერთგვარად და ძალიან ნამდვილად ძალიან საინტერესო შეგრძნებაა და ძალიან კარგი და ბავშვობის მოყვანა აქ ნამდვილად ღირს, იმიტომ რომ ეს ცოცხალი შეხება და ეს ცოცხალი კონტაქტი მართლა ძალიან მნიშვნელოვანია. რა ვიცი, მე ძალიან გავერთე. ბავშვები ალბათ უფრო კარგ დროს გაატარებენ ვიდრე უფროსები.